უკვე 3 წელია თავდაცვის ძალებისთვის პროდუქციას დელტა ტექსტილი ამზადებს, როგორ მუშაობს საწარმო, რამდენი დასახელების და ტიპის პროდუქცია იკერება ამ საწარმოში და რა არის თუ არა ის მომგებიანი ამ თემებზე. და არა მხოლოდ ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, ჩვენი სტუმარია დელტა ტექსტილის დირექტორი ნინო ნიქაბაძე. მოგესალმებით ნინო, მადლობა სტუმრობისთვის. ასევე დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ზოგადი შეკითხვის დავიწყოთ, როგორ მუშაობს საწარმო, რა დატვირთვით მუშაობს, ის მიზანი რისთვისაც შეიქმნა, გამართლა თუ არა. აი ამ 3 წლის თავზე რა შევაფასოთ? კი ბატონო, 2020 წლიდან საწარმო აქტიურად აწოდებს პროდუქციას თავდაცვის ძალებს. დავიწყეთ მინიმალური რაოდენობის მკერავებით, დაახლოებით 93 ადამიანი იყო დასაქმებული საწარმოში. დღეს მდგომარეობით აღნიშნული რიცხვი 500 უკვე აჭარბებს და რაც აღსანიშნავი არის, ყოველთვის შეიმჩნევა კადრების მოდინება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დეფიციტური არ არის ამ მიმართულებით კადრების, უსაუბრებთ ხოლმე კადრების დეფიციტზე? კი ბატონო, ნამდვილად იყო დეფიციტური, მაგრამ ჩვენთან არსებულმა პირობებმა, იმ ფაქტორებმა, რაც ჩვენს მიერ იქნა დანერგილი საწარმოში, გაუმჯობესებული პირობები და ასევე განახლებული აღჭურვილობა და ტექნიკა, რასთანაც უწევთ უშუალოდ მუშაობა ჩვენთან დასაქმებულ პირებს, ინტერესი წევს სხვა საწარმოებიდანაც ხშირად. ხკი ბატონო, მოდიან ჩვენთან. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ვზრუნავთ ჩვენი კადრების განვითარებაზე. აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, ყველას აქვს ჩვენთან დასაქმების შესაძლებლობა და გაზრდის საშუალება. კიდე ასევე საინტერესოა ისიც, ამ ეტაპზე, აი 3 წლის თავზე, კადრების მიმართულებით გავიგეთ, რომ 93-დან 500 გადააჭარბა უკვე. პროდუქციის დასახელებაც თუ გაიზარდა, ან რამდენი ტიპ, რა ტიპის პროდუქციას აწარმოებთ, რა დასახელების ვისთვის არის განკუთვნილი, მხოლოდ არის თუ არა საჯარისო ნაწილებისთვის განკუთვნილი თუ რა? არა მხოლოდ ტაქტიკურ უნიფორმებს აწარმოებს ჩვენი საწარმო, ასევე რა თქმა უნდა სამოქალაქო ტანის სამოსსაც ვკერავთ. კლასიკური უნიფორმები არის, სავარჯიშო ტანის სამოსი არის. თებერვლის გაზაფხულზე გეგმავთ ონლაინ მაღაზია უკვე ჩაეშვას და სამოქალაქო პირებსაც ექნება შესაძლებლობა ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქცია შეიძინონ, მოირგონ, ნახონ. როგორი ხარისხის არის, კატესტონ? კი ბატონო, მუშავდება შეძენა. დღეს შეძენა შესაძლებელი ნაკლებად გახლავთ, თუმცა თებერვლის ბოლოს მაღაზია უკვე იქნება გახსნილი. გამოდებით, ხმამაღლა შეგვიძლია ვთქვა. თებერვლის ბოლოს დარჩა სულ რაღაც 2 თვე. ასევე მინდა კითხოთ, აი თქვენს მიერ წარმოებული პროდუქცია სულად აკმაყოფილებს თუ არა საქართველოს თავდაცვის ძალების მოთხოვნებს? თუ მაინც საჭიროა ხოლმე დამატება. უნიფორმები. რას გულისხმობთ? მათი აღჭურვილობა, მათი ჩაცმულობა. ხო, სრულად დაკმაყოფილებთ? სრულად ჩვენს მიერ. ჩვენ ამარაგებთ. კი ბატონო, სრულად მარაგდება თავდაცვის ძალები ჩვენს მიერ. ყველა დასახელების პროდუქტი იკერება ჩვენთან. დაწყებული მაისურით, დასრულებული საქარე, ზამთრის ქურთუკებით, საქარე შარვლებით, ასევე რბილი ინვენტარი, ზეწრები, ბალიშის პირები, ასე შემდეგ. საწარმოს აქვს შესაძლებლობა იმუშაოს როგორც მყარ ქსოვილზე, ასევე რბილ ქსოვილზე. უფრო კონკრეტული რომ ვიყო, სპეციფიკური დანადგარების ჭირდება ზამთრის ქურთუკების დამზადებას. ეს არის ლენტურები, პრინტის დანადგარები და კარგია რომ ყველაფერი ადგილზე გვაქვს. აქედან გამომდინარე 2024-ში ხომ არ ფიქრობთ გარდა ონლაინ მაღაზიის ჩაშვებისა კიდევ სხვა სიახლეებს ხარ გეკმაოთ? ან დანადგარების აღჭურვილობის კუთხით, ან პროდუქციის ასორტიმენტის გაზრდის კუთხით? ამ ეტაპისთვის ნაწილი აღნიშნული გეგმიდან უკვე შესრულებულია, გამოიცვალა ნაწილი დანადგარების და დაემატა განახლებული ტექნიკა, რაც დღეს წარმოებებში საუკეთესო პრაქტიკით სარგებლობს და ამარტივებს შრომის პროცესს, ასევე ბევრად ეფექტურს ხდის შექმნილი პროდუქტის გამოყენებას, ამ დანადგარების შეკერილი პროდუქცია და უზრუნველყოფს ნივთის გამძლეობას. თუმცა 2024 წლისთვის ვფიქრობთ ჩვენთან შეეძლებათ სურვილპირებს მოსვლა და საწარმოში განათლების მიღება,
კერვის შესწავლა, კონსტრუირების შესწავლა, დიზაინის შესწავლა და თუმათვის ეს სფერო საინტერესოა, პერსპექტივა აქვთ. ანუ პროფესიული განათლების მიმართულებას ავითარებთ? კი ბატონო, ეს მხოლოდ სამომავლო გეგმა, თუმცა აქტიურად მუშაობთ აღნიშნულ საკითხზე. Და შემდეგ, აი მე უნდა მეკითხა თქვენთვის კადრების მიმართულებით ხომ არ აპირებთ თქვათ დამატებას, ანუ დატვირთვა ხომ არ იწვევს ამის აუცილებლობას, ან აჩენს რომ ეს 500-ზე მეტი ადამიანი, რომელიც ყავთ, კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს. აი ადამიანებს, რომლებსაც თქვენ გადაამზადებთ, მათ ექნებათ თუ არა პერსპექტივა რომ თქვენ საწარმოში დასაქმდნენ თუ ზოგადი ბაზრისთვის მოამზადებთ? Რა თქმა უნდა, მათ ექნებათ არჩევანის საშუალება, ჩვენთანაც ექნებათ შესაძლებლობა დასაქმების და ასევე მათთვის სასურველ ნებისმიერ საწარმოში. მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი საწარმო 5700 კვადრატულ მეტრამდე შენობა ნაგებობა არის. აქედან გამომდინარე, მას აქვს უზრუნველყოს 1500-მდე დასაქმებული პირის მიღება და დასაქმება. ამიტომ ვფიქრობთ, ნებისმიერ ადამიანს მსურველებს ველოდებით ჩვენს მისამართზე. ჩვენი პროდუქციით რამდენად კმაყოფილები არიან მომხმარებლები? ჩვენი პროდუქციით ძალიან კმაყოფილები არიან. ფიდბექებს უკუ კავშირს. კი ბატონო, ძალიან კმაყოფილები არიან ჩვენი პროდუქციით, რადგან ჩვენ ვქმნით ისეთ პროდუქტს, რასაც ჩვენ თვითონ გამოვიყენებდით, რაც ჩვენს ოჯახის წევრებსაც ენდომებოდათ რომ ცმოდათ. ეს არ არის, ეს იმდენად მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომ შენი ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვან სტრუქტურულ ერთეულს ეცვეს ტანისამოსი, რადგან ეს არ არის მხოლოდ ყოველდღიური ცხოვრებისთვის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიზნებისთვის. აქედან გამომდინარე, ხარისხი არის ძალიან მაღალი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მორგებული, კომფორტული და ყველა საჭირო სპეციფიკაციების მქონე. Ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და დამდეგ შობა ახალ წელს გილოცავთ. ჩვენი სტუმარი იყო დელტა ტექსტილის დირექტორი ნინო ნიქაბაძე.